ჯერი მკიდრო აქ თუ სულ სომთა ვიდა იმ კიდრო მაშინ შენი ადგილი ხო გახსოვდეს ამ დამთორე იცოდე რო ამ უბანში დაამთავრებ ცუდად ჩემ უბანში გავიზარდე აქ ვისწავლე ცხოვრება ჩემ თვა წიგა და იარა უამრავმა ომებმა და მახსოვს თავისი სულ გაქონდა მას მას ვისთვისაც სიმართლე პირველი გში დგას ხო ლაკარხდება აქ სიმართლის თუ სამართლო ჩამგრა მაგრამ ვინც კი დაიმსახურებს ის ერთ სიტეხს მაგრა აქცი ცუე გაქრა ვისი ვისი სუფი ჩაქრა ხო და ფხილად ფეხი სემ კარსია რაპერსად წაკრა ო ჩაკეთულება ნაკლად თუ კი გამოჩდები ნაკლად იყავი შენთვის დაიდე კი მაგრად აგიჩავო ჩემს უბანს მოეკიდო გრად ხოლო თუ შენ ზემ კელი ხარ მოდი ერთად ფატრო ვიტყვი ერთ ზმე ზემდა წინ დაფაკენებ ჩემს უბანს ზემდა ტერი ხოვალ ქის უჩა ზემდა აუდა წაკვართმე ბამ ქუჩა ზემდა ხო ვიტყვი ერთ ზმე ზემდა წინ დაფაკენებ ჩემს უბანს ზემდა ტერი ხოვალ ქის უჩა ზემდა აუდა წაკვართმე ბამ ქუჩა ზემდა ხო ცაკ დარჩება ჩემი ბავშვობის მოგონებები ამ უბანში დარჩება არ დავთმო მე არც ასა კვირველი სადაც არ უნდა ვიყო ხო ის იქნება პირველი ო სიამაყი თვითონ პრო არ სემკელი კაცო რომელიც ჩემს უბანს არაფერში გავწვით და სხვისთვის აქ შეგუება არ არის სადული და რადგანი ჩენილი აქ საქს ყველას თავის აწყობი ვით ერთმანეთს არ დაჭამენ და ყველა ერთად დგას ჩვენი ძალა მხოლოდ მტრის წინააღმდეგ ჩანს და მე ჩემს უბანში არ ამყავს მტერი მე სემკას უბასო მე სემკას შენი ადგილი იცოდე ყველა თავის თავში ეტევა იცოდე რო არც კაპეტო ჩემ უბანზე შეტევა რადგან ვინც ეს სადა მას საკეფული შერკვა რადგან ეს არის ჩემი უბანი ჩემი ზემკა ვიტყვი ერთ ზმე ზემკა წინ დაფაკენებ ჩემს უბანს ზემკა წერი ყოველ თვის უჩა ზემკა აუდა წაკვართმე ბამ ქუჩა ზემკა ხო ვიტყვი ერთ ზმე ზემკა წინ დაფაკენებ ჩემს უბანს ზემკა წერი ყოველ თვის უჩა ზემკა მია გავიზარდე ჩემი უბანი გაგაცნობოდი და მიკროფონი გამიმზადე მინდა გავიხსენო ჩემი ბავშვობის გზები წლები ძმები ჩემი ეს მოგონებები ხო ყველაფერს მე უკავშირებ უბანს და რა თქმა უნდა მადლობას მე ვეთქვი მუდამ უბანს რომ დავიბადე სადაც ვარ როგორც ვარ და რაც ვარ და არასოდეს დამჭირდება მე სხვისი დაცვა ხო მე ჩემი უბნის გარეშე როგორ უნდა გავძლო როცა მახსენდება ქუჩები გზები და ჩემი საძმო ეს არის ჩემი სახლი მე არ მინდა სხვა აბა ყველა მერთად ზენკა და ვიტყვი ერთ ზმე ზენკა წინ დაფაკენებ ჩემს უბანს ზენკა წერი ყოველთვის უბანს